სტენდაპი გახლავთ გაჩალიჩება, ესე დავარქვით ამ გაჩალიჩებას. ჩვენი სცენარისტები, ჩვენმა სცენარისტებმა შეიმუშავეს ესეთი სცენარი და შეიმუშავეს იმ ადამიანისთვის, ვინც ამას წაიკითხავს. ნაღდა და არ ვიცი ახლა წერია, შესაბამისად არც იმ ადამიანმა არ იცის, ვინ არის მსურველი, ოღონდ ისი არ ხდება, მეგობრებო, ეს ფასიანია. არა, ეს ათილარი ჩემია. ათილარი მქონია. კიდე ათილარი? ვა, რამდენი ათილარი მო? ხუთი ლარიც მქონია, 25 ლარი ჩემია, 100 ლარი. 100 ლარი არის ამ სტენდაპისტვის, ბატონი შოთა. ვინც წაიკითხავს ამას? მსურველები არიან 100 ლარად. არაფერი ისეთი არ იქნება, მე რას ვქვი ხა იმაზე მაგარი, იმაზე მყრალობები არ იქნება და ასე რომ ასმანეც ვიხთი თუ ვინმე არის მსურველი. შენ ხარ მსურველი? მოდი ლამაზო ერთი მოდი. მოდი აბა ერთი. ა ბატონო, ეს არ გამოგჩეს არაფერი მიკროფონთან ახლოს. არაფრის გამოტოვება არ შეიძლება. მიდი ბექა. არაფრის. ეს ასლარიანი მე მექნება. როგორც კი დაამთავრებ, თუ საზოგადოება იტყვისო, გადმოგეცემა, გადმოგეცემა. თუ არ გადმოგეცემა, და რა ვიცი. მე გული გადმოგეცემა. ამლაცვენები. მოგესალმებით, მეგობრებო. ალბათ ადვილი მისახვდია რომ რადგანაც მე აქ ფული სანაცვლოდ სტენდაპს ვკითხულობ, ყველაფერზე ვარ წამსვლელი. და საერთოდაც 100 ლარი რა თქმა უნდა 20 ლარად სულ თავისუფლად ამოვიდოდე აქ. თავიდანვე მინდა გითხრათ, რომ ამას თუ გონიათ რომ რადგან ფული მომცეს, ყველაფერს მათქმევინებენ, ნუ რას უკაცრავად? გავიხები და ცალით ვერაფერს მათქმევინებით. ისე დაფიქრდე, 100 ლარი არც ისე პატარა ფულია ჩვენს ქვეყანაში, ძალიან ბევრი რამის ყიდვა შეგიძლია 100 ლარად. პირველი ჩემი. მეორე ჩემი მეგობრის, იმიტომ რომ იმასაც უნდა და ამოსვლა, მაგრამ დავასწარი. სხვათაშორის ამ თანხად მე შემიძლია ხმა მივცე ნებისმიერ პარტია და მზად ვარ ვირბინო სიებით საარჩევნო უბნებზე მსუკა კოორდინატორებთან ერთად. ახლა გაგაცნობთ ჩემს თავს. მე ვარ ადამიანი, რომელსაც გალაქტიონის 10 ლექსი არ აქვს დაკითხული. სამაგიეროდ შოთა დარბაიძის 500-მდე ვიდეო მაქვს ნანახი. მე ვარ ძალიან ერთგული კაცი. მე ჩემი შეყვარებული ძალიან მიყვარს, ჩემს საკუთარ ცოლზე მეტადაც კი. ჩემს გამოსვლას მეტი შოუს ეფექტიურად ქონდეს, მზადვარ ჩემი გამოსვლის ბოლოს თქვენ თვალწინ ბრმანაწალები გავიხედო. არ მაქვს, აღარ მაქვს. სხვათაშორის შეამჩნევით, რომ ძალიან სექსუალური ვარ. მიზედავს მხოლოდ და მხოლოდ ქალები და თუ ვინმეს მოგეწონათ და მირეკენთ ამ ნომერზე. 5-9-20-80. ეს ნომერი, სიმას რო გითხრათ, ჩემი არ არის, ეს არის ონისე ცხადაძის ნომერი. და თუ ჩემამდე გინათ მიაღწიოთ, მანამდე ონისეს გული უნდა დაიპყროთ. ჩემს გულამდე გზა ონისეზე გადის. და ამიჯერეთ ონისეს თუ დაკერავთ, მერე ყველა ადამიანი საკუთარ გაცილებით ადვილია. აი შემდეგ. უნდა ვაღიაროთ, რომ ცოტა სექსის მხრივ მიჭრის. მე მგონი ამაზე ეს ამოშავებული თვალები, გაღიზიანებული ხმის ტემბრი და ეს 100 ლარიც მეტყულებს, რის გამოც აქ ვარ ამოსული. ზოგი იმასაც ითქვის, ახლა სცენაზე რო ავიდა, შეიძლება ისეთები იწეროს, იმიჯი გაუფუჭდებაო, მაგრამ ორ ნაბიჯში მუშაობ კონსულტანტად და არ ამგონია ამ სტენდაპმა გამიფუჭოს იმიჯი. ისე უფლობას რა უთხარი, თორე სანამ აქ ამოვიდოდი, ფიქრობდი ამ სირებს ავიცის არ დაუწერიათ კარიერაფერი და მე რა უნდა დამიწერო თქო. ზოგმა შეიძლება ისიც თქვა სცენაზე ასვლა არა ამის საქმეო, მაგათ უპასუხებ რომ ვინც გამოდის ხო ამათი საქმე არის. ზოგი იურისტია, ზოგი ეკონომისტი, ზოგი ვეტერინარი. ისე უნდა ვაღიაროთ რომ გეი არასოდეს არ ყოფილვარ, მაგრამ ვეთანხმები ამ გამოთქმას რომ არასოდეს არ თქვა არასოდეს. ასე რომ გამოწვევები არ მაშინებს. ჩემს შობლებს რომლების გამოდმები დაუჯახებას მთხოვენ, მინდა ვიმართო და დედაჩემს უთხრა რომ ვარ გეი და შემეშვი.
და ხოლო мама ჩემს მინდა უთხრა რომ მან უგზარი ბიძას ნომერი ჩამიგდერა. მინდა რაღაც საიდუმლო გაგანდოთ, ოღონდ ასე თქვათ. თორე დამიჭერენ. მარჯვენა უკანა ჯიბეში მიდევს 2 გრამი მარიხუანა. მარცხენა უკანა ჯიბეში 70 გრამი კოკაინი და პოლიციას მინდა მიმართო. ფეხებსაც ვერ მომჭამთ. და ბოლოს, სიმართლე უნდა ვთქვა, რომ მე ამ სენდაფით ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. ისეთი სიამოვნება მივიღე, რომ ამ 100 ლარს არც ავიღებ. უფრო მეტიც ყველა სასმელზე გეპატიჟებით. კონია ის 20 ლარი ჯიბეში. არ მინდა 100 ლარი. ყველა სასმელზე გეპატიჟებით. იმსახურებს ეს კაცი 100 ლარს. აბრატ.